თან დაკავშირებით განცხადებას აქვეყნებს ნატოს საპარლამენტო ასამბლეა. ნატოში გაწევრიანება არის გზა, რომელიც საქართველომ და ქართველმა ხალხმა აირჩია და კონსტიტუციაში ჩაწერა. თუმცა კანონი ეგრეთ წოდებული გარეგავლენის გამჭვირვალობის შესახებ არის უკან გადადგმული ნაბიჯი საქართველოს დემოკრატიისთვის და ეწინააღმდეგება ქვეყნის ნატოში და ევროკავშირში გაწევრიანების მისწრაფებებს, წერია განცხადებაში. ასამბლეაში ხაზს უსვამენ, რომ თუ მთავრობა სურს აჩვენოს მომავალში ნატოში გაწევრიანებისთვის მზადყოფნა, ის უნდა დაუბრუნდეს დემოკრატიული რეფორმების გზას. საქართველო გზა ჯვარედიზე დგას, ვკითხულობთ განცხადებაში. დოკუმენტი მიიღეს ბულგარეთში, სადაც ვიზიტით ქართული დელეგაცია იმყოფება, მათ შორის არიან ოპოზიციონერი პოლიტიკოსებიც. ეგრეთ წოდებული კანონი უცხოური გავლენის გამჭვირვალობის შესახებ არის უკან გადადგმული ნაბიჯი საქართველოს დემოკრატიისთვის და ეწინააღმდეგება ქვეყნის ნატოში და ევროკავშირში გაწევრიანების მისწრაფებებსა და ღირებულებებს. თუ ეს კანონპროექტი ძალაში შევა, ის სერიოზულად დააზარალებს სიტყვისა და გაერთიანების თავისუფლებას და ძირს გამოუთხრის საქართველოს ცოცხალ სამოქალაქო საზოგადოებას და მედია ლანდშაფტს. კანონის ხელახალი წარდგენით და მიღებით საქართველოს ხელისუფლებამ დაარღვია საკუთარი ხალხისა და საერთაშორისო პარტნიორებისთვის მიცემული დაპირება. მათ მშვიდობიან საპროტესტო აქციებს მიუღებელი ძალადობით უპასუხეს და არჩიეს უგულებელყოთ უახლოესი პარტნიორების მკაფიო და თანმიმდევრული მოწოდებები. საქართველო გზაჯვარედინზე დგას. თუ მთავრობას და პარლამენტს სურთ აჩვენონ საქართველოს მზადყოფნა მომავალში ნატოში გაწევრიანებისთვის, ისინი უნდა დაუბრუნდნენ დემოკრატიული რეფორმებისა და დემოკრატიული კონსოლიდაციის გზას. ეს კანონი, რომელსაც საქართველოს პრეზიდენტმა ვეტო დაადო, ახლა უნდა გაუქმდეს. ნატო საპარლამენტო ასამბლეის ბიურო პრეზიდენტის ინიციატივით მოუწოდებს საქართველოს ხელისუფლებას დაუყოვნებლივ გაიწვიოს ეგრეთ წოდებული უცხოური გავლენების შესახებ კანონი. აღნიშნული კანონი ეწინააღმდეგება საქართველოს და ქართველი ხალხის ევროატლანტიკურ არჩევანს. ასევე კატეგორიულად მიუღებელია ნატოს წევრი სახელმწიფოებისთვის ის ძალადობა, რომელსაც საქართველოს ხელისუფლება იყენებს მშვიდობიანი პროტესტანტების წინააღმდეგ და ამბობს, რომ ამ კანონის რეინიცირება არის სიტყვის გატეხვა ქართველი ხალხის და საქართველოს საერთაშორისო მეგობრების წინაშე.